მომშვიდობის. დიახ, ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. პარასკევია დღეს და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. სურს წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი, კომპოზიტორ შემსრულებელი მიშიკო ზაქარიაშვილი. მოგესალმები მიშიკო. საღამო მშვიდობის და პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენ დიდი მადლობა. როგორ განწყობაზე ვართ? ძალიან კაი განწყობაზე ვარ. მე ფაიზოროვიჩი ვარ და შენ ფაიზოროვიჩი. ხო. აა, ნუ ორი დოზა გვაქვს. ორი დოზა ვერაგე. ანუ მე დღეს პირველი. არა უშავს, ყველაფერი წინ არის. ხო, ანძას ვიჭერ Wi-Fi-ს. აი, მერაბის ველოდებოდით, მაგრამ კეიფობს მერაბი და კი აღნიშნავს. აღნიშნავს მიშას ჩამოსვას ალბათ. და ჩემს აცრას. შენს აცრას. ხო, ნუ დღეს მე მინდა დავაანონსო აქვე, დავაპრემიერებთ ჩვენ მიშიკო ზაქარიაშვილის სიმღერას, რომელსაც წარმოადგენს მერაბ სეფაშვილი, ყველასთვის აყვარელი შემსრულებელი მომღერალი. და როგორ დაიბადა აი ზოგადად ეს იდეა? ეს იდეა და რამდენად არის ეს ახალი სიმღერა? ეს არის ჩემ ბოლო სიმღერა, ბოლო ჩემი ტრისტის იყოს, მო? ანუ ეს ახალი დაწერილია. ახალი დაწერილია და უშუალოდ მერაბის დაუწერე ეს სიმღერა. ანუ რო წერდი, იცოდი რომ ამ სიმღერას შეასრულებ და მერაბს. ხო, აი, არასდროს ეგეთი რამე არ გამიგეთებია. ყოველთვის სიმღერებს წერ ხომ და მე მოდიან და მიაქვს, რომელიც მოეწონება და აი ამ შემთხვევაში უშუალოდ მერაბის დაუწერე. ძალიან მიდოდა რომ ემღერა. იცით, ჩვენ ყავდა ერთი მეგობარი კალანდაძე, რომელიც გარდაიცვალა. მაგის უშუალოდ მეგობარი იყო, კლასელი იყო თუ არ ვთქვი და საერთო მეგობარი ვყავდა, ძალიან მენატრება და ეხლა დარწმუნებული ვარ, გაიხარებდა ცოცხალი რო ყოფილიყო ჩემ პატა. და მინდა რომ მასაც უძღვე ეს სიმღერა, მაგრამ ისე საერთოდ ეს სიმღერა უძღვეთ ლიკა ქავჭაძეს, ულამაზეს ადამიანს. და თანაც ლამაზი მელოდიაც გამოვიდა, როგორც შეეფერებოდა ლიკა ქავჭაძეს. ლექსის ავტორი ვინ არის? ნატა ღეშუაშვილი, ჩემი მეგობარი. აი, გვანცა დარასელია და ძალიან ექიმი და პლუს ფანტასტიკურ ლექსებს. და სულ ეუბნებოდი რომ შელესეც დავწერ მეთქი ერთ სიმღერას და ანუ იმ ლექსის მიხედვით დაიწერა ეს სიმღერა მუსიკა. ხო და ეს მოვიდა მუზა და დაიწერა. აა, პეპელაზიაც ძიძ და რომელ სტუდიაში მოხდა სიმღერაზე მუშაობა? ანუ არანჟირებას კაცაროვას, მარიკა კაცაროვას სტუდიაში არაჩვეულებრივად იმუშავა და ჩაწერა ხმაც ძალიან. სატელევიზიო პრემიერა ჯერ არ ყოფილა, ჩვენთან გაჟღერდება ჯერ და შემდეგ რა თქმა უნდა, ახლა არ დაიდატოში პირველი მომაკვა ყოველთვის. ხო, რაღაც ეს ბოლო პერიოდი არ ჩანდი და რატო? არ ჩანდი, რა ვიცი. აი, სამწუხაროა რომ არ ჩანდი, იმიტომ რომ ინდრეს ტევე პირველზე გამოვედი მიმღერე ორი სიმღერა ძველი და ისეთი გამოხმაურება ქონდა, ისეთი კომენტარები, აი დედასფიცაურ ვიჯექი და მეტირებოდა, იმიტომ რატო არ ჩანს და ნიჭერი კაცი და რაღაც და მაშინ ჩავიფიქრე რომ ეხლა ისე აღარ დავიკარგები რა. არც უნდა დაიკარგო, იმიტომ დღეს საერთოდ როგორი დრო მოვიდა, იცი? თავად შემსრულებელმა, კომპოზიტორმა თუ თვითონ არის აქტიურა სხვაგვარად. არ მე საერთოდ ეგეთი ტიპი ვარ, იცით? არ დაიდადო რატომ იყარს რა, თვითონ არ დაიდადო გააკეთა ისე რომ მე ჩემი სახელი და გვარი არ დავიწყებელ და ხალხს ეს თქვენი დამსახურება. კი, სხვათა შორის მინდა აღვნიშნო რომ ერთ-ერთი სიმღერა რომელსაც დღემდე ჩვენთან თხოვნების განმავლობაში საღამოს ითხოვენ ხოლმე არის სხვათა შორის სიმღერა რომელიც მეც ასევე გამორჩეულად მიყვარს თქვენს რეპერტუარში, ეს გახოთ იასამანი. იასამანი. კი, და ძალიან ლამაზი გოგონა მონაწილეობს ამ ვიდეო რგოლში. გიორგი მშვენიერაძე მითხრა რომ ერთი რაღაც მაზალო სიმღერა მოიტანა, მოიტანა მიყვარხარო და ახალი ცხოვრება შეიძინა და ძალიან პოპულარული. და ეხლა რაღაც ეთერს ვიღმა მოვკარი ყური რომ აპი ეფ მსგავსი სტილის სიმღერების დაწერას და ჩაწერას. ეს ახლა სერიოზული სიმღერა არის, იმიტომ მერაბის შესაპერისი სიმღერა. კი, თავისთავად. და დანარჩენი ახლა ამის მერე მოვიდან ცოტა სახალისო სიმღერებს, ისე რომ თელი არ დაიდადო, არ დაიდადოს და ხიარულად გაატაროს. მიშიკო, კიდე რა მაინტერესებს, იცი? აი, მეუღლესთან ერთად რო დუეტი მოიტანე, ძალიან მოთხოვნადია. აი, ის დუეტი იყო, ის დუეტი იყო, აი, ჩემ დაბადების დღეზე გავა. ეხა სხვათა შორის, ეხა ჩემი დაბადების დღეა, 55 წლის გავხდი და აი ეს წლები, ეს წელი ხო, სულ გრძელდება 55 წლის თავი. ეხა შემთხვევით სარგებლობ
და მერაბის მინდა მივულოცო 60 წლის თავი. მივულოცოთ. ეხა 14-15 იქნება, აღარ მახსოვს ზუსტად მისი დაბადების დღე და მე 55-ის ხდები 60-ის, მე 60-ის 65-ის. და ესე მივულოცოთ ხოლმე? ესე მივულოცოთ. მე მგონი შენს იუბილეს აღნიშნავს აქვენ დღეს მერაბი. ალბათ, ალბათ. ალბათ ეხა მოდის მაგის და ალბათ კონცერტებსაც გააკეთებს. ამ პანდემიამ შევიშალა ხელი. კი, ძალიან ბევრ რამე შევიშალა. და ის რო კონცერტებს აკეთებს, მე მაგით ვაყოფილდები. და თავისთავად ეს სიმღერაც, რომელიც დღეს დაპრემიერდება, ეს სიმღერაც ჩვენთვის გავიკეთე, რაც ჩვენთვის რო დაბადების დღის მისაოცი ყოფილიყო. მაგრამ აი, სიმართლე გითხრათ, ლიკა ქავჟაძეზე ჭკუა მეკეთებოდა, ისეთი ლამაზი იყო. აი, რაღაც არაბუნებრივი სილამაზე ქონდა. დღესაც აი მის სურათებს რო უყურებ, სულად ხვდები და ბუნებრივად ლამაზია. და რო გარდაიცვალა, აი თითქოს რაღაც ჩამწყდა გულში და ამიტომ მიუძღვენი ეს სიმღერა. სხვათა შორის კლიპიც გავაკეთე და ლიკა ქავჟაძე არ მონაწილეობს ამ კლიპში. სხვათა შორის ერთ დღეში, რამოდენიმე საათში 3000-ზე მეტი ის ქონდა. ნახვა ქონდა და ლაიქები ძალიან ბევრი და ძალიან მოეწონათ ეს სიმღერა. და მე მინდა რომ ეხა დღევანდელ მაყურებელსაც აი დღეს რომ მოუსმეს ამ სიმღერას მოეწონოთ. მე ამას ვისურვებ. კი, მე დარწმუნებული ვარ ახლა, როცა სიმღერის თავზარი მიშიკო ზაქარიაშვილი და როცა სიმღერას მერაბს ეფაშვილი ასრულებს, თავისთავად ეს იმდენად. ეცით ვერაბი ხალხს მინდა უთხრა, რომ ეს კაცი არის რა. მერაბია. მერაბი მაგრამ მერაბი ძალიან მიყვარს. არა, მე მერაბი მარტო სიმღერისთვის არ მიყვარს. აი, როგორც ადამიანი. როგორც ადამიანი ძალიან კარგია. ეხლა მართალია დამაღალათა, მაგრამ ეგეც მესმის. არა, უშავს ეპატია. არა, ეგეც მესმის ქალაქურ კონში. კი, აბარა, ქართველები ვართ. და მერაბის მინდა რა ეხლა ხალხს უთხრა, რომ თბილისის საპატიო მოქალაქე არ ყოფილა. შევეკითხე იმ დღეს. და მინდა რომ თბილისის საპატიო მოქალაქე გახდეს. ვის თუ არა მერაბის ეკუთნის ნაღდი თბილისელი კაცია და მამითაც თბილისელი და დედითაც და საერთოდ მერაბის მინდა რომ დაუჯეროთ ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ის კაცია არ არის რომ მარტო მღერის. გეთახმებით. მას უყვარს თავის ქვეყანა, მას. კი ბატონო. უყვარს თავის ხალხი და ძალიან უშუალოა მერაბი. და საზღვრებს გარეთაც გააქვს სახელი, იმიტომ რომ ისრაელში იმღერა. კი, თავისთავად. ძალიან ბევრ ქვეყანაში იმღერა და ისე რომ მარტო სიმღერაზე არ არის, პიროვნება არის. ხო, თავი ალბათ პიროვნება. მე ზოგადად მაგალითად თუ პიროვნება არ მომწონს, მის სიმღერებიც შეიძლება არ მოვისმინო. არ ვიცი, ჩემი ეს პირადი დამოკიდებულება. და გეთახმები, მერაბია, ყოველთვის ამბობენ ხოლმე, მერაბი, მაინც მერაბია და ესე ნამდვილად. ეხლა კი მოვიდოდა, მაგრამ რა მითხრა, იცი, ნასვამი ვარ და თავს არ ვაკადრებო და მართლა არ გვაკადრა ეგ. ხდება ხოლმე ერე, რომ კი, აბარა, აუცილებლად ხდება და გვესწრება. მე დღეში, მაგრამ მე მთვრალი არსად არ მისულა მეც რა. გიყვარს კეიფი დროსტარება? მიყვარდა. გიყვარდა. ანუ ეს მე აღარავს. კარგი, ახლა უახლეს მომავალში საავტორო სიმღერით როდის უნდა მობრძანდეთ ჩვენთან? ხო, საავტორო სიმღერები მე ხა წიგნი გამოუშვი ჩემი ლექსები, იცი? ლექსები მქონდა. ხო, არ მოგიტანია ეს წიგნობა გამოვიდა გაყიდვაშია? გამოვიცდა და მოგიტან აუცილებლად გაჩქებ შენ პირადად და იქნება და მე სიმღერა შევქმნა. ხო, და სიმღერა არა მქონდა. ჩემზეც არის დაწერილი ლექსები და მე ჩემ მე რომელიც დავწერე და ქვია სევდი სუფალი ეს ამ წიგს. რა მხელა ტირაჟით გამოვიდა მიშა და არა იყიდება თუ სასაჩუქრე სახით არის. 1000 ტირაჟით გამოვიდა. მე ტირაჟი არ არის, მაგრამ იცით რა არის? ერთხელ გამოუშვი ნოტები და ნოტების სამკითხველი არავინ არ იყო. და დამჭა ის სახში ნოტები მიდევს და მუსიკოსებს ვაძლევ ხოლმე. ეხლა გამოუშვი წიგნი პოეზია. იქნებ ვინმე წაიკითხოს თქვა რა ციგნის საკითხვა არავის აღარ ეზარება ხო ხალხს ციგნის კითხვა ხო არა ისე ვიღაცებს ჩუქნი ხოლმე და შენ აუცილებლად მე მასაც ძალიან გამახარებ და დღეს რომ გაგხსენებ და ლექსები რომელზე სიმღერები არ იყო დაწერილი რა თუმცა შეიძლება რომ დაიწეროს დამამალოთ ხო ახო მე ძალიან გამიხარდება თუ დაწერე სიმღერებს რაც შეეხება ძალიან ბევრი რაღაცები მაქვს მონიშნული რა მე შემიძლია რომ ხა პოეტებთან ვიმუშაო. იცით რა არის? ავად ვიყავი და ავადმყოფობის მერე უფრო ისეთი გავხდი რა. ყველაფერი აჟურში მაქვს გაკეთებული. სიმღერებიც ისე დავიწყე ახლიდან.
ეს ყველაფერი მოძრაობა და მე მგონი კარგად დავიწყე. კი. თურმე ხალხს მონატრებია ჩემი გამოსვლა და სიმღერები ენატრებათ. იცი რა არის, როცა გამოხვალ, როცა გახვალ ტელევიზიით, როცა რადიოთი, შემდეგ კომენტარებით ნახვებით ამ ყველაფერს ხვდები მათ მონატრებას. აი, გავგიჟდი ისეთი კომენტარები იყო და იმდენი ნახვა და რა ვიცი, ძალიან მესიამოვნა და აი ახლიდან დავიბადე რა. და მიშკო არის შენს რეპერტუარში, შენ შემოქმედებაში ესეთი განსაკუთრებული სიმღერა, რომელიც აი განსაკუთრებით უყვარს შენს გულშემატკივარს და შენს მსმენელს? ძალიან ბევრია. და აი ერთ-ერთი რომ გამოვარცხე. აი გეტყვი, ზეოთი ბათუსა, მიყვარხარო, ნიკალა პაპა, დავლევა ბრასვიზო, ტრიო სიმღერო და იმღამეს თოვ და ძალიან ბევრი სიმღერებია. თითქმის ყველა სიმღერა ჰიტი არის, მე რომ მკითხო. კი. თვითონ ამბობენ, მე კი არ ამბობ მაგას. და უკვე მივხვდი, რომ მართლა კომპოზიციის ნიჭი მაქვს. და ეხლა მივხვდი. ხო, ეხლა მივხვდი 55 წლის ასაკში. და შენი ბრალი ყოფილა ყველაფერი, მაშინ ეხლა გვიანდო მივხვდი. იცი რა, მე საერთოდ ეგეთი ტიპი ვარ. არა, მე საერთოდ პროფესიით ვარ რეჟისორი და მსახიობი. მე გავაკეთე თეატრის, ქართული ვოდევილის თეატრი. და პრემიერაზე არ რატომღაც ვერ დაკვატიჟეთ. ესე იგი სულ გავიწყობებით რა, წიგნი დაგავიწყდა, დაპატიჟება დაგავიწყდა. ყველა სამღერე, აი ყველა მომღერალმა იმღერა, ვინც ძლიერია. აი ციკლაურმა, დოიჯაშვილმა, ამონაშვილმა, ონაშვილმა, რა ვიცი, თუ ვინმე, ეკაკვალიაშვილმა და ეხლა ერთი მერაბი მყავდა დარჩენილი რა და რახან მერაბიმა სიმღერა უკვე ჩავთვალე რომ რაღაცა შემძლია კომპოზიცია. ანუ შეიძლება მე ვერ ვიხსენებ, მაგრამ ეს არის პირველი სიმღერა, რომელსაც მერაბი პირველი სიმღერა, რომელიც მერაბმა იმღერა. შენ სიმღერა სიმღერებს. არც ერთი სიმღერა არ უმღერია ჩემს. ანუ სხვა სიმღერა არ არსებობს. არ უმღერია, არა, ეს იყო მისთვის დავწერე ეს სიმღერა, მოისმინა კიო, ვიმღერებო და იმის მერე ორი წელი გავიდა. იცი რა? იმიტომ არცალია. ხან ანუ ეს სიმღერა დავაზუსტოთ ახლა, ჩაიწერა 2 წლის წინ? არა, არ ჩაიწერა. ანუ არ ჩაიწერა, ეს დაიწერა ანუ 2 წლის წინ ესე იგი. დაიწერა 2 წლის წინ. ანუ ფაქტობრივად კოვიდი დაწყებული იქნებოდა ხო 2 წლის წინ? კი, და აი ამ კოვიდის მერე ხან კოვიდი იყო, ხან გადაცემა მიყავდა, ხან რაღაცები და აი ვერაფრით მოვაბით თავიდან. ახლა იმიტომ მიხარია რომ სვავს. როგორც იქნება გამონახა, გამონახა დრო, იმიტომ რომ სუფხიზელი. გასაგებია. ესე იგი 2 წლის წინ დაიწერა სიმღერა და ეხლა ჩაიწერა. ეხლა ჩაიწერა ძალიან მარტივად. აი შევიდა სტუდიაში და ეხლა იმღერა. ნუ ეხლა თავის თავად კი. არანჟირება გია მაჭარაშვილს ეკუთვნის. ძალიან მაგარი პიროვნება და ძალიან მაგარი მუსიკოსი. ბატონო და მარიამ ქაცარავასთან ჩაიწერა სიმღერა. მარიამ ქაცარავასთან. კი ბატონო. კარგი და დღეს დავაპრემიერებ და სამომავლოდაც ესე იგი ბევრი ახალი სიმღერა იქნება, საინტერესო სიმღერები, საინტერესო პროექტები. არის კიდევ გეგმაში რომელიმე მომღერალი, რომელიც შეასრულებს შენს სიმღერას? საერთოდ არასდროს არ მომ რომელიმე მომღერალი ნიშანში რა. აი როცია რომ აი ამას ვამღერებ ამას. აი გეთქვი ეკაკოლიაში მომიწაი დღეს დამიწერე სიმღერაო და ეხლა ფიქრობ უკვე რომ ეკას დაუწერო თავის შესაფერისი სიმღერა. ეკასნაირი მომღერალი მე არ მეგულება საქართველოს. გეთახმები კი. აი და რაზე მწყდება ესი თქული? რატო არ უშვები? აი მომღერლებს საერთოდ პატივს არცემენ ეს თავობა და იმ თავობა და ყველა თავობა. რაღაცა გამორჩეული მომღერლები ყავთ, რომელსაც ამღერები. თურმე მე ჩემი მსმენელი რამდენიმე ყოლია. რატო აკლებენ მას ჩემს? ეს რა არის? ზოგადად ეხა კოვიდიდან გამომდინარე, სად არის რო კონცერტები რომ მომღერალი? არა, კოვიდიდან არა, მაგრამ მანამდეც იყო. კოვიდამდეც ეგეთი სიტუაცია იყო. მე რა ვიცი, მე რო გამოვდიოდი, მცნობდნენ ჩემი კოდით გახსოვს, ეხლა მოდერნიზაცია და ამბოს. არა შეგვლის კოდით რო გამოვდიოდი. აი ინგრეოდა დარბაზი და ყველაფერი 90-იან წლებში 90-იან წლებში გუგუნებდა. აი 2000 წლის მერე უკვე всё კონცერტი აღარ ქონდა. ზოგადად არც არის. მე მგონი თვითონ აკეთებს რამოდენიმე შემსრულებელი, ალბათ თვითონაც ინდომებს. თან საქართველოსი პრობლემა ისე არის. ხო. ეხლა შენ იცი რომ მე რესტორანშიც მიმღერია რა. მაგრამ ყველა რესტორნის მეპატრონე ერთი და იგივეა. იცი რა, ვერ განვარსხვავებ რა.
ცოტა ხანი გავღერებს და შემდეგ უკვე დაგემშვიდობება. ხო, დაგემშვიდობება და კი. ძალიან სულად ექცევია მომღერლებს. კი, კი, თანხმობ. ამიტომ ვფიქრობ, რომ კონტრაქტი უნდა დაიდოს. მე მაგალითად რომეცონიო სამითვე ვარ და მე აღარა ვარ. უკვე кай იქნება. Ну, წინასწარ გათვლი კიდეს, რომ რაღაცა სამსახური ნახო, აბა რა. და სხვა სამსახურს ვიცი. ეიცა, მეც ვფიქრობ, რომ რესტორანში სიმღერა ნამდვილად მე აღარ ვაპირებ რესტორანში სიმღერას. სანამ ეს რთულია. სანამ ეს მეპატრონეები არ მიხდებიან იმას, რომ მომღერალი. ალბათ ხო ვერ. ეცა გამორჩევა ხდება, ამიშა, მოდი აი რაღაცა ძალიან ცუდი დაყოფაც ხდება, როცა ადამიანი აქტიურობს, როცა მის სიმღერა რადიოში ჟღერს, ტელევიზიით გამოდის და მე შოურაცყოფას კი არ ვაყენებ იმ სხვა მომღერლებს, ვინც რესტორანში მღერიან მარტო, მაგრამ უნდა იყოს ხაობა, იმიტომ რომ ფაქტია, რომ შენ მეტად უფრო აქტიურობ. მაგრამ მე მაქვს საკომპოზიციო დამთავრებული სამსახიობო მუსიკალური და სარეჟისორო მუსიკალური. უმაღლესი განათლებითაა და ვიღაცა ორი აკორდი რო იცის. ო და მე რაღაცას მელაპარაკები ეგრე. ხო, ანუ იცი, ხო, მართალი ხარ. დიდი მადლობა. მიშიკო ზაქარიაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. სწორედ აი ამ ახალი სიმღერით დასრულდება რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. სიმღერას მერაბ შეფეშვილი წარმოადგენს, მუსიკის ავტორი. გახლავთ მიშიკო ზაქარიაშვილი, ლექსი ნატაღე ჩუაშვილს ეკუთვნის, არანჟირება ეკუთვნის გია მაჭარაშვილს და მარიამ ქაცარავას სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა, რომელიც ახლა გაჟღერდება ჩვენ ეთერში. სიმღერას ახალწოდებით მე კლავ დაქტოვე. მოისმინეთ, შეიყვარეთ, არ დაიდარდოთ.